და ახლა გადმოდივარ სტუდიაში, სადაც ცოტნე კობერიძეა, გირჩი მეტი თავისუფლების წევრი ჩვენთან ერთად. მადლობა ცოტნე მოგზანებისთვის და რა თქმა უნდა თქვენთანაც აი ამაზე საუბრით უნდა დავიწყოთ. აი არა მხოლოდ გუშინდელი მატჩი ან ზოგადად ესპანეთთან შეხვედრა და გამოხმაურება საერთაშორისო მედიის თუ ასე შემდეგ. ზოგადად აი ეს როგორც აქტი, როგორც მოვლენა ჩვენი ეროვნული ნაკრების მონაწილეობა ევრო 2024-ში და ის კვალი რომელიც დატოვა საქართველოს მეორე. გუში რომ მორჩა მატჩი, პირველი მერცხალი რაღაც კადრეს გადავავლეთ, თვალი მეტყვი ძალიან ეგანდა დამჭა. პირველი მერცხალი არაჩოვლებრა საუკეთესო სპორტული ფილმი, სადაც პირველ მერცხალს პირველ ქართულ გუნდს და ქართულ პროდუქტზე გვითხრავს, რომელმაც წარმატებებსაც მიაღწია და ბოლოს ნუ წაგებს დაამთავრა, მაგრამ აპაულა იმღერა თავაწეულმა და ესე გააცილა ჩვენი მეტოქეები გუშინაც მე ფეიერკი რო გავუშვის ეგ გაცდა ქონდა რომ ქალაქში პიპინი იყო, ჩვენი აპაულა ეს იყო, იმიტომ რომ მაინც გაგვიხარდა ეს იყო დამოუკიდებელი საქართველოს პროდუქტი, რაც დასავლეთს ვანახეთ, რა ის იყო სერიოზული რამე, იმიტომ რომ ჩვენთან ბავშვებადება ბურთს უქნია ხოლმე ალბათ მალევე, ხო, თავიდანვე თუ რამე ნათამაშო ბურთია და ჩვენთვის ფეხბურთი რაღაცნაირად ჩოვლებრივი სპორტი არ არის. ფეხბურთი გვანახევს ადამიანები აქ როგორ ვითარდებიან და რას ვახწევთ და მივახწევთ იმას, რომ დამოუკიდებელი საქართველოს პროდუქტს 26 მაისს რომ ნახულობთ ხოლმე, ხო, Made in Georgia 26 ივნისს გვანახეს, ფეხბურთელებმა როგორ მოახერხეს იმ თაობამ, რა თაობათაც ეხა სიამაყე დაიწყეთ და მიხვდით რომ ჩვენ ყოველ ეხა თაობა რომელიც რაც არ ასაქმეს მოკიდოს იმ საქმეს პროფესიონალად კიდევს ხეს და რას თაორია აქვს ითავხედე. ეს ითავხედე რულდება ყველაფერში, როცა ადამიანს ავტორიტეტი არ ყავს, ავტორიტეტში ვაკავდე, მაგრამ მას პატივს ცემდე, მაგრამ იმის იქით მისი შიში არ ქონდეს, იგივეა როგორც ავი კრისტიანო რონალდოსადმი ქონდეს პატივის, მაგრამ მისი მოედანზე არ გეშინოდეს, ამ ხთაობას ეს ყველგან ეტყობა, რომ შეიძლება უფროსის პატივის ცება აქვს, მაგრამ არ ნიშნავს, რომ ვიღაცის ხვის ჭკუაზე დაილს, რაც თავისი და ავთენტურობა იგრძნობა და ეს ამ თაობის ეს სულისკვეთება იგრძნობოდა იმაში, რაც იყო ქართული ფეხბურთი, ჩვენთვის თავი რა იყო, რომ დაგვენახებინა, რომ რაღაც პროდუქტი გვაქვს ეხლა და ევროპაი გაგვიცანით და ასე მაგრა ეს მოახერხეთ, ევროპა სუსხანერა შემოქმედა, დარწმუნებული ვარ და მას სუსხან მენტალიტეტი გააღვიძა, მათ შორის ჩვენთან მოქალაქეებში, აი ჩვენი ძველი თაობა რო გვიყობოდა ხოლმე რაი მოსკოვში რო ჩავდიოდი, იქ ჩვენ ანსავს და შუკრავდი და ისე ამით რომ რაღაცად გვახარბებდნენ და განცდა ქონათ რომ იქ ევროპელებმა ჩვენზე რა იცი და უცხოებიან, ან ზუსტად ეგ გადავტეხეთ პირველ რიგში მენტალურად, რომ ისინი არის ჩვენიანი ხალხია, ჩვენი ოჯახი ევროპა და იქ მათთვის არ ამხოლოდ მიგუღებენ, არამედ მათ ჩვენ გავაკვირვებთ და ამის ამბიცია უნდა ქონდეთ ევროპის ნაწილიც რო გახვდებით უფრო მეტად მათ შორის პოლიტიკურად კულტურად უკავეთ ინტეგრირდებით, ეგ ამბიცია უნდა შევინარჩუნოთ, რომ იმათ ჩვენ მოვეწონებით კი არა, ჩვენ იქნებიან გაკურებული, რომ ჩვენ იმაზე მეტს გაკეთება შეგვიძლია, ვიდრე შეიძლება წარმოდგენა გქონდეს. ამიტომ მენტალურად უნდა შეიცვალოს ჩვენ თავის თავთან მიმართებაში დამოკიდებულება და რაღაცები ნაკლებად ავიტანოთ, ჩემიაც რაც ახლა ქვეყანაში ატანა მიწევს. კი, ნამდვილად და აი ამ ბიჭებმა გვაჩვენეს რეალურად რას ნიშნავს მართლაც ღირსებითაც ევროპისკენ სვლა და ევროპაშიც საკუთარი აი რაღაც საკუთარი იდენტობის ასე ვთქვათ შეტანა და იცი რა არის შეიძლება ზედმეტად სიმბოლურადაც უყურებთ ხოლმე ჩვენ რაღაცებს, იმიტომ რომ მართლა პირველია საქართველოს ჰიმნი ევროპის ჩემპიონატზე, პირველია ის ემოციების განცდები, რაც ყველა ჩვენგანს გვაქვს, ისევე როგორც აი და ვავლებთ ხოლმე პარალელსაც, რომ როგორც ჯენზიმ ამ აქციების დროს აი აბსოლუტურად სხვანაირი საქართველოს დაგვანახა ამ ბიჭებმაც დამოუკიდებელი საქართველოს შვილებმა, რაც თქვი Made in Georgia გვაჩვენა, აი რა შეგვიძლია სინამდვილეში და ამან მე მგონი უდიდესი გარდატეხა მოახდინა თვითონ აი ყველა ჩვენგანის ცნობიერებაშიც, განწყობაშიც და ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, ალბათ ყველამ ერთად ვირწმუნეთ, რომ მართლა შესაძლებელია გამარჯვება და შესაძლებელია რომ ყველაფერი გამოგვივიდეს. აი ეს როგორ აისახება უკვე აი მდევნო გადავა, ალბათ ჩემი აზრით ყველა პროფესიაში, ყველა საქმეში, აი უსუნო ყვავილი დედაენაში როგორ გასწავლიდნენ, ხო, სადაც დავდი ყავილს იმ სუნს რო აიღებ და დაახლოებით ამ სუნო ყავილს სავით იქნებით, თორსა წარმატებას მიაღწია შენ მეზობელ ხახვი ჭაკვარაცხელი ხა დიღომში ცხოვრობს, ხო, რაღაც აგერ ყურძინში ჩვენთან და რითრა იქიდან ამბავშმა იმას მიაღწია, იმ აკადემიდან ნახევარი ბავშვების ფოტოები, ხო, დღევანდელი ჩვენი ნაკრების წევრები რო არიან, რონალდოს გოლჩი რო იდგნენ, ამა რაღაცა დაგიტოვა რომ თუ ვიღაც ჩემნაირმა ეს შეძლო, ადამიან რომელიც შეიძლება ჩემნაირად ხუმრობს, ჩემერად რაღაც მიმფემს უყურებს, ჩემნაირი განცდები აქვს, იმან მოახერხა ეს, ამიტომ მეც მოახერხებ ჩემ საქმეში მოახერხებ, მაგრამ ეს ფეხბურთი არ არის საჭირო. აი წარმატებების მაგალითი არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი ხშირად ესე ხდება, ხო, რომ მაჩერს აი უნივერსიტეტში ჩაბარებას ერთად ის აზრი აქვს, რომ იქ უკვე შეიძლება ცოცხალ კაპიტალს შეიძლება, სადაც ნახავ მეტნაკლებად წარმატებულ ხალხს და ხვდები, რომ არაფერი განსაკუთრებული არ არის. ძალიან კარგი არ უკვე მიხვდეთ, რომ არაფერი განსაკუთრებული არ არის თუ პორტუგალიას მოუგე. აი ხომ შევატყოთ, რომ ესპანეთთან უკვე სხვა ამბიციით ვიყავით, თითქოს ეხა ესპანეთთან უკვე აუცილებლად მოგება გვიდოდა, თუ აი როგორ გაგვეზარდა თამასა, როგორ მეტად თავხედები გავხდით. ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამე, განსაკუთრებით ჩვენი პატარა ქვეყნისთვის, რომელსაც სულ
თვით დამკვირვებისკენ გვაქვს მოტივაცია და ამ დროის განმავლობაში ხშირად შეიძლება რაღაცა მიმართებაში ზედმეტად ვაბუქებით, მაგრამ ეს ხა ჩვენ გვჭირდება. იმ ლაიქებსაც რომ ვალაიქებთ, გიჟები კი არა, ხო კი ვიცით, რომ ხო იმ ლაიქებით, ეხა სამყაროს ვერ შეიცვალა ეს თი ვიცით, რომ ყოველას მივანიშეთ, რომ ჩვენ ეხლა ჩვენიანზე განსაკუთრებულად მეტად ვფიქრობ, ვიდრე ნებისმიერი სხვა, იმიტომ რომ ჩვენ ეხლა ერთმანეთი მეტად გვჭირდება, იმიტომ რომ როგორც ქვეყანა ეხლა რაღაცა ვითარდებით, ხო პატარა ქვეყანა ვართ, მაგრამ ამ ფეგმურთელებზე ცოტათი დიდი არის ჩვენი ქვეყანა როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო, ხო? ან კაშია მგონი, შეიძლება დიდიც არის ერთი წლით, ან ტოლა არის ჩვენი ქვეყნისა. შეიძლება. შესაბამისად ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ამ ნაწილში და ყველა ჩვენ საქმეს შესუნა ვიგზავნოთ, რა ყველა ჩვენი საქმის კოჩორა უნდა იყოს, ყველა ჩვენი საქმის კვარა უნდა იყოს. ეგეც მომწონს, რომ ესეთ ფეგმურთელები გამოიჩინე, რომელიც ამპლუით ვარსკლავური ამპლუები ეგ არის, ხომ ბავშვი უფრო მეტად უყარს კვარას პოზიცია, რაღაცა მიქაუტაის პოზიცია, მაგრამ უკვე ჩვენ ნაკრებამ გამოვლინა, რომ ხარისხიანი ნაკრები, როცა შენაფასებ იქ ჩამშველი პოზიციის ფეგმურთელი როგორ მუშაობს, აი კიტეიშვილის ადგილი და აი ესეთ ხარისხს მიხვდით, რომ ყველა ადამიანი მის ამპლუაში შეება გავარსკვლავდეს, იმიტომ რომ მისი საქმის პროფესიონალი იყოს და ეს უნდა გადავიტანოთ ყველამ საკუთარ საქმეში. ხო, კი, ნამდვილად და ეს ხარისხი უკვე პოლიტიკაშიც პოლიტიკაშიც აი უნდა გაუმჯობესდეს ისე როგორც აი მაგალითად ფეხბურთში გავაკეთეთ და მე ვთქვი რომ აი ყველაფერს რაღაცა სიმბოლურ დატვირთვას ვაძლევთ იმიტომ რომ განსაკუთრებით ემოციურად ვუდგებით შეიძლება ამის ბრალიც არის მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ბოლო დღეებში როდესაც თვალყურს ვადევნებდით თუნდაც ჩვენი ფეხბურთელების ამ არაჩვეულებრივ თამაშს და გამარჯვებას პორტუგალიასთან ეს 26 რიცხვს დაემთხვა ისევე როგორც 26 მარტის გამარჯვება იყო გზის გახსნა ესე ვთქვათ ევროპის ჩემპიონატში და ასევე მოლოდინია უკვე მთავარი რაც 26 ოქტომბერს უკავშირდება და სხვა შეერს გუშინაც ის 4-1 რო დაფიქსირდა ბოლოს ანგარიში წერდნენ ამასაც რომ აი ხო ხედავთ 41 უკვე წაგებასთან ასოცირდება და ევროპასთან დაშორებას აი ახლა უკვე ცოტნე მაინც უნდა გადმოვერთოთ ხო რა საკვირველია პოლიტიკაზე და შენც აღნიშნე რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ის ხარისხი ვაჩვენოთ ყველამ ჩვენ საქმეში თქვენ საქმეში აი მე მგონი სადღაცა ერთი კვირა რჩება დაახლოებით იმ დრომდე ვიდრე ოპოზიციამ უნდა გამოაცხადოს ხო უკვე საბოლოო გადაწყვეტილება ვინ როგორ რა ხარისხით და ვისთან ერთად რა შემადგენლობით გადიხართ მოკლედ 26 ხო ნუ ცხადია პოლიტიკაზე რომ გადმოა ჯერ მარტო იმიტომ გადმოა წარმოიდგინეთ რამდენი ქვეყანამ გაგვიცო და და გუგლის აბერტი ახახს ვიმართავს და რო აღმოჩენ რუსი ოლიგარქი მართავს, რო აღმოჩენ რამ ხელა განსხვავება იმ გულშემატკივრებს შორის, რომელიც იქ არიან და რა ხალხს აჩერებენ და მეორე აი ბიძინა რო გამოდგა იქ რო აქცია იყო იმას შორის, რომ ნახავე რომ აქ ხალხს ავტორიტეტი საკუთარი კუმილი ფეგურთელი არ ყავთ იმ დონეზე რომ მან შეეშინა და ამ დროს ყედა პრემიერ-მინისტრებს, თბილისის მერს და პირველ და მეორე პირს ბიძინას როგორ უყუროს და 10 წუთი როგორ აქებს, ხო შეუძლებელია ეს ორი საქართველო ერთად ვაცხოვროთ, რაღაცნაირად თითქოს შინ ვერ მიგვიხედი ამ ამბითს, უბრალოდ შეუფერებელი არის ესეთი უკვე ხარისხიანი ადამიანები, რომელმაც შენი თავი არაჩოლებად გავაცეთ ეს სამყაროს, უბრალოდ დასამალი გვაქვს სინამდვილეში, რაც აქ ხდება, არ შეიძლება არ მოსულა, ვერ ითამაშებს თავისუფლებას, ვერ გამოხატავს ადამიანი, როცა თავის ქვეყანა ჯერ ეს ფეხბურთელი ხელა სტრესში აყოფებს იმ ფეხბურთელს, ჯერ კი კაცმარცხები არ ყოფილიყო, რა როგორ იქნებოდა, ხო და მე ეს კითხვის ნიშნებით ბულდუზე და ყველაფერზე რატო გაცდა, იმიტომ გაცდა, რომ ჩვენ ნახეთ, რომ ხელისუფალ სპორტსმენი მაშინ უყვარს, როცა ის რაღაც წარმატებას მიაღწევს, შეიძლება ის მიიწევოს, მასა გასახთველი შავიდეს და მასა ერთად კაშნე მოიხუროს, მაგრამ როგორც კი ნახა რომ იმ ფეგურთების პოლიტიკა ის კი არ არის რომ შენ პარტიულ ფოტოში ჩადგეს, არამედ პოლიტიკა ის არის როცა მის ქვეყნის მოქალაქეს ხედავ რომ ურტყავენ ამაზე გამოიყენოს მისი ავტორიტეტი და პოზიცია გამოხატოს და ამ დროს როგორ შეაციეს ბოტები და პოსტები აშლევინეს და ზედ გადაუარეს ხო ამ ფეგურთელებს. აი ამან გვაჩვენა რომ შეუძლებელი რაღაც ეს სიშავე და ეს რაღაც სიფერადე და სილაღე ერთად იყოს რა, არ მოსულა ეგეთ თაობა ყავდეს და მართლა ერთი კაცის ფაში სტაფი გმართავდეს და იმ კაცს ენას ვერავინ უბრუნებდეს და რაღაცებს ესე საშინელებაში ვარსებობდეს. ამიტომ ეს თამოყარებონა გა ეს პოლიტიკაში ცხადია, ხა ეს პასუხისგებლობა არსებობს ოპოზიციაშიც და ეს ერთკვირიანი ის მეც აღნიშნე რომ დოკუმენტში თუ რაღაცას ყურადღება მიაქცია და ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო პირველ რიგში იყო ეგრო კონკრეტული თარიღი ჩაიწერა და რაღაცნაირად პროდუქტიუნა დაიდოს მე განცდა მაქრო აი მინდა რომ ალბათ ყველა პოლიტიკოსი ერთ ოთახში შევიდო აყვანო დავაწერე იმ ოთახს ან ისე ან ასე და რომ გამოვიდნენ ვითრან ან ისე ან ასე იმიტომ რომ ყველაზე დიდი პრობლემა არის დაბნეულობა და რაღაცის გაწელა და ეს არ უხდება პოლიტიკას რაღაცა უნდა ვიცოდეთ აი ახლა ეხა არ ვიცი ცოტა შეიძლება ერთი კვირა ვიღაცისთვის დიდი დროა ვიღაცისთვის ცოტა მაგრამ აი რაღაც კონტურები უკვე უნდა იყოს ხო სულ მინიმუმ იმისთვის რომ რვაში გამოცხადდეს საბოლოო გადაწყვეტილება არის ეს გამოკვეთილი თქვენთვის ეხლა მეტარზე
მერა დახოთ რასაც ვამბობდი მაგასთან მიმართებას ჩემს უფრო მეტად კაფეო გახდო რა შეიძლება რამეგრე მოხდეს რამოდენიმე ცენტრი გაკეთდეს თუმცა ყოველ შემთხვევაში ჩემნაირად ალბათ ხა ყველა ეს ინტენსიურად შეიძლება ამ საკითხით არ ფიქროს ან დროის ფაქტორს არ უყურებდეს ისე როგორც მე ვიყურებ გარდა ამისა აქ საინტერესო არის თქვა გახარიას პარტია რა შობა როგორ გააკეთებს იმიტომ რომ მასთან მიმართებაში რამოდენიმე სუბიექტი თუ შეიკრება მას მეტი დიდი შანსი ექნება რომ გადალახავს და ისე გადალახვის უპრობლემობა ზოგადად ესე არავის აწუხებს ვერ იტყვი, არ არის მარტივი ამბავი და ვი როგორ დაალაგდება და ყველა რაღაცა საკუთარი მათ შორის გადაწყვეტილება აქვს მისაღები, იმიტომ რომ პარტიული სუბიექტის გაუქმება მოუწევს ვიღაცას, რაც ახალი სახმელის დარქმევა და ეს ყველაფერი როგორც ხსენეთ პროცედურულადაც კი ძალიან საჩქაროა, იმიტომ რომ ათქვა რაღაცა ივლისის ბოლოს კი რომ მიიღო ეს კი ქართულად ამას ექნება საშუალება, რომ თქვა პროცესი გაგიწელოს, ჩაგიშალოს და ხელი შეგიშალოს. კიდე იქ მერე რას გამოაგდებს კიდევ კაც მარცის და ცოტნე ვიდრე დავასრულებთ, მე მინდა აუცილებლად მოვასწროთ გიორგი გახარიას დღევანდელ განცხადებაზე მოვისმინო თქვენი კომენტარი. მან თქვა რომ ქართულმა ოცნებამ შიკრიკი გაუშა, უფრო სწორად ბიძინა ივანიშვილმა პირადი შიკრიკი გაუშა შეერთებულ შტატებში. მინდა რომ გახარიას ეს განცხადება მოვისმინო და შემდეგ ცოტნეს კომენტარი. აქ რო პოზებში დგას რო აი ჩვენ რაღაც ჩვენი სუვერენიტეტი და არ გვხვისი აზრი არ გვაინტერესებს და რაღაც გულში მჯიღებს რო ირტყავენ სინამდვილეში იმდენად შეშინებულები არიან შიკრიკზე აგზავნიან იქნებ როგორმე გაიგონ მაინც იქ რა ხდება რა და ხო ეხლაც მორიგი შიკრიკი ყავდათ გაგზავნილი პოსტალიონი საკმაოდ მაღალი დონის ანუ საქართველოს მთავრობას ეხლა იქ გაგზავნილი ყავს თავისი წარმომადგენლები რომლებიც ევროპარაკები საქართველოს მთავრობას არა ბიზნე ივანიშვილს ყავს გაგზავნილი საქართველოს მთავრობის ერთ-ერთი წარმომადგენელი თავის პერსონალურ შიკრიკად გაგზავნილი ყავს იქ და შედეგები სხვა არ იცით რა შედეგები. ჯობი არ ვარ გაიგზავნა. ჯობ და რო არ გაიგზავნა. და მეორე კიდე გონიათ რომ პოლიტიკიდან გაწეული ეგრეთ წოდებული საპატიო თავმჯდომარე ქვეყნის ერთ-ერთ მთავარ პოლიტიკურ ნუ ძალოვან ფიგურას რო აგზავნის შიკრიკად თავის პოსტალიონად უცხო ქვეყანაში, აი ეს გონია ან სწორად ან რაღაც თავისი უძლეველობის რაღაც წარმომსახლად ნუ არმეთქვით ვინ არის ახლა მე უნდა ვიკითხო ხო ჯობი არ ვარ გაიგზავნა ეს ისე და ისეთი ფორმით მოხდა რომ ჯობი არ ვარ გაიგზავნა ხო მოკლედ აი ეს შიკრიკი როგორც მას უწოდებს გიორგი გახარია სავარაუდოდ არის გრიგო ლილოაშვილი სუსის უფროსი რომელზეც სუსმა სხვა შორის ფორმულა ნიუს დაუდასტურა უკვე რომ ის ნამდვილად იმყოფებოდა ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტად მაგრამ ნუ დანარჩენი დეტალები რა თქმა უნდა უცნობია რას ცდილობს ახლა ბიძინა ივანიშვილი სანქციების თავიდან არიდებას და რამდენად შეიძლება რომ მაგალითად გრიგო ლილოაშვილის ტიპის ვთქვათ შიკრიკებმა ასე ვთქვათ რამე შეც სვალოს შეერთებული შტატების მიდგომებში თუნდაც ქართული ოცნების მიმართ. ნუ ბოლ ამერიკის შეერთებულ შტატების განცხადებები რაც იყო არ მგონია ხლა რამე კაფიოდ რაღაცამ შეცვალოს. ხო თუ არ შეცვალა ქვეყნის პოლიტიკა ქართულმა ოცნებამ და ამ კუთხით ამერიკის შეერთებულ შტატები ევროპაზე კიდე უფრო მეტად კაფიო იყო ამ დროის განმავლობაში და ალბათ ესეც იმიტომ მიუწევა ამას რომ ბიძინამაც კი ხლა იქ გაუშვა და იქიდან აინტერესებს ეს ამბები. ნუ ხალი ლუაშვიზე რა უნახნოთ ხა იმის მერე რომ კობახიძეზე რო თქორის კაც წყულა ყობოდა რო მოკლას მიყირებენ და ეგეთი სიტუაცია რო აქვს ჭიგნით სახუმარს ასაცილო უბრალოდ თავარი ხა ჩემი აზრით ჩვენ ვიყოთ ისეთ ფორმაში როცა ამერიკის შეერთებულ შტატები დაელაპარაკება ლილოაშვილს თუ ივანიშვილს წარმოდგენა ჰქონდეს აქეთ აქ რა ხალხი არის რომელთა მიმართებაში შესაძლებელია დობა არსებობდეს იმდენი რომ მათ თუ ურთიერთობა გაიფუჭეს თქვა ქართულად გაფუჭებულია ყოველ შემთხვევაში ქვეყანასთან ურთიერთობის გაფუჭება არ მიიჩნევდეს იმიტომ რომ ქვეყანაში არსებობს სხვა ხალხი რომელთანაც გაგრძელდება დადებითი კომუნიკაცია ჩვენი დასავლურ პარტნიორებთან ამას ჭირდება რაღაცნაირი ძალის დანახება და რაღაცნაირი დის რომ სუფეგუთების დამთავრებას და ოლიმპიადებს რაღაცას არ უნდა ველოდებოდეთ და კიდე უფრო მეტად კაფეო იქნება ამერიკის შეერთებულ შტატებში თავის განცხადებებში და უფრო სხვანაირად დაელაპარაკება ბიზნესს რა წახსაც ჩვენ კიდე უფრო მეტად ძლიერები ვიქნებით ამიტომ ეხლა არ უნდა ვიყოთ თლიანად დამოკიდებული არ უნდა ველოდებოდეთ სულ გარედან რაღაცებს ჩვენი პოლიტიკა ჩვენ თვითონ უნდა ვაკეთოთ და ეს უნდა ვიბზნოთ ყველაზე მეტად თუ ასე არ მოვიქეცით ვერავინ გარედან ვერ გიშოვს ყველა ქუხანა საკუთარი ხალხი ნახეთ ხო დებატები ხა ტრამპი და ბაიდენი დებატზე ლაპარაკობს ნახევარი სოფლიო ხა ამის ფონზე არ გონია რომ თელი ამერიკა აი დამაინც ხა უყურებდეს აბა აქ როგორ ხდება. ამიტომ ჩვენ თვითონ უნდა გავანძრიოთ ხელი თუ გინდა რამე გეშოს. ძალიან დიდი მადლობა, ცოტნე კობერიძეს. აი ასეთი იყო კომენტარი დღეს.